ძალიან კარგი ადგილია. ლამაზია. მაგრამ იცი, მაინც ვერ გავიგე. თუკი ცოცხალი იყავი აქამდე, რატომ არ დაბრუნდი? რატომ არ დაბრუნდი პრაიდში? მარტო მინდოდა ვყოფილიყავი ჩემი ცხოვრებით მეცხოვრა. და ეს ძალიან მომწონს. ძალიან გვჭირდებოდი. მე არავის ვჭირდები. კი, როგორ არა გვჭირდები, შენ მეფე ხარ. ამაზე ხომ ვილაპარაკეთ, მე მეფე არ ვარ, მეფეს კარია. სიმბა, მან ჩვენი სამეფოს მართვის უფლება აფთრებს მისცა. ყველაფერი გაანადგურა, არც წყალი, არც საკვები. თუ არაფერს იზამ, ყველა შიმშილით დავიხოცებით. ვერ დავბრუნდები. რატომ? ამას ვერ გაიგებ. რატომ ვერ გავიგებ? მნიშვნელობა არ აქვს, ჰაკუნა მატატა. რა? ჰაკუნა მატატა. ამას აქ მივხვდი, ხანდახან ცუდი რაღაცეებიც ხდება ხოლმე. სიმბა! არაფრის შეცვლა არ შეიძლება და რა საჭიროა ნერვიულობა? რადგან ეს შენ პასუხისმგებლობას ეხება. კი, მაგრამ შენ ხომ წამოხვედი იქედან. დახმარებისთვის წამოვედი და შენ გიპოვე. ნუ თუ არ გესმის, შენ ჩვენი ერთადერთი იმედი ხარ. მაპატიე. რა დაგემართა? ისეთი აღარ ხარ, ადრე რომ იყავი. მართალი ხარ, ახლა სხვანაირი ვარ, კმაყოფილი ხარ? არა, მე იმედგაცრუებული ვარ. შენც მამაჩემს ემსგავსები. ძალიანაც კარგი. ერთ-ერთი ჩვენგანი მაინც დაემსგავსა. მისმინე, გგონია უფლება გაქვს ჭკუა დამარიგო. იცი საერთოდ როგორ ვცხოვრობ? ხო და მომიყევი. დაივიწყე. კარგი.